PMG. Kidev ertkhal mogesalmobit qualas chvens aracheulebrivu partnerebtan ertad inda madloba gadaukhadu dirs viqebt da klav tsarmogidgent khalebis narativs me Georgi Isakadze var zalyan saintereso narativi keli dges da am qualaperze sulodna mogvianebit manamde ki slovakechi mtskhorebi khali romelis 16 tslis ganmalobashi mezobleps Giuseppe Verdis operas asmeinebda da apatinres da akaves აი მის შესახებ BBC წერს და მედიის ცნობით ქალი ვერდის ოპერას ტრავიატაზეა საუბარი ყოველ დღე დილის 6 საათიდან ღამის 10 საათამდე უსმენდა. რის გამოც მის სახლს საოპერო თეატრი შეარქვეს. ქალის თქმით მის მეზობლებს ძაღლი ხავდათ, რომელიც მამაღლაყებდა. ქალმა ოპერის სახით გადაწყვიტა მეზობლებისთვის სამაგიერო გადაეხადა, თუმცა ძაღლის სიკვდილის შემდეგაც ოპერის მოყვარულს ტრადიცია არ დაურღვევია. 2015 წელს ქალაქის მერმა ქალბატონს მუსიკის მუდმივად მოსმენა აუკრძალა და მომდევნო 2 წელიწადი და 3 თვე მას ოპერა ხმამაღლა აღარ მოუსმენია, თუმცა 2017 წლის სექტემბერში მან კვლავ დაიწყო მუსიკის ხმამაღლა მოსმენა და აგერ ბატონო წელს 2018 წელს სლოვაკეთის უზენაესმა სასამართლომ მისთვის მუსიკის მოსმენის აკრძალვას მხარი დაუჭირა და ეხლა ქალბატონს წელიწად ნახევრიდან 3 წლამდე პატიმრობა ემუქრება. აი ესე მუშაობს სლოვაკეთის უზენაესი სასამართლო. იქვე ევროპელებში ვიტრეალოთ, გერმანელების გამოკითხვისას კი აღმოჩნდა, რომ გამოკითხულთა 56%-ს გადაუწყვეტია, რომ ანგელა მერკელის გადადგომას უჭერს მხარს. ბილდი აქვეყნებს ინფორმაციას სოციოლოგიური ინსტიტუტის ინსას მიერ ჩატარებულ გამოკითხვებზე დაყრდნობით, რესპონდენტთა 57% მხარს საერთოდ ვადამდელი არჩევნების ჩატარებას უჭერს მხარს და ამის საწინააღმდეგოდ ხმა მხოლოდ 29%-მა მისცა, ამასთან მხოლოდ ყოველ მეოთხე გერმანელს 24% სურს, რომ კანცლერის პოსტზე კვლავ ანგელა მერკელი აირჩიონ. იფრატეს დაიმაფის მიერ IRD-ის დაკვეთით ჩატარებული მოკლედ გამოკითხვის შედეგების თანახმად, ეს კიდევ ერთი ანალიტიკაა, უახლოეს კვირას რიგარეში საპარლამენტო არჩევნების ჩატარებულიყო მართველი კოალიცია, ანუ ქრისტიან დემოკრატიული კავშირის, ქრისტიან სოციალური კავშირისა და სოციალ-დემოკრატიული პარტიის სახით მხოლოდ 45%-ს მიიღებდა ხმებისა. მეორე ადგილზე კი მემარჯვენე პარტია ალტერნატივა გერმანიისთვის გავიდოდა შედარებით უფრო 18%-იანი მაჩვენებლით. კარგი, გერმანიაში როგორმე მიხედავენ თავს, ჩვენ საქართველოს ამბებს მივხედოთ. გუშინ ინფრასტრუქტურისა და რეგიონალური განვითარების მინისტრი მაია ციტიშვილი თავის მოადგილესთან ერთად ბიზნესის წარმომადგენლებს შეხვდა და დაგეგმილ პროექტებზე გამოსაცხადებელ ტენდერებთან დაკავშირებით ინფორმაციაც მიატოვა. შეხვედრა საგზაო დეპარტამენტის მიერ გახდა ორგანიზებული, რომელსაც მაია ციტიშვილის მოადგილე ბატონი ქარსელაძე ხელმძღვანელობს, თუმცა მინისტრი საუბრობს, რომ ამ ფორმატს სამინისტროში შემოვალი ყველა საქმე უწყებო დაწესებულება მისდევს. შესაბამისად კომპანიებს ექნებათ საშუალება მოემზადონ ამ თავისი რესურსები გადაანაწილონ, უკეთ დაგეგმონ თავისი საქმიანობა და მოემზადონ ამ ტენდერებში მონაწილეობის მისაღებად, რაც ჩვენთვის უზრუნველყოფს ტენდერების უფრო მაღალ კონკურენტულარიანობას, უფრო მეტ გამჭირვალობას და როგორც ჩვენ თავიდანვე განაცხადეთ, დახურული ტენდერები არ არსებობს, ყველასთვის ვცდილობთ რომ მივაწოდოთ თანაბარი ინფორმაცია ყველა დაინტერესებული მხარისთვის. საქმეან დილაში დღეს გვსტუმრობდა ბატონ ირაკლი ქარსელაძე. შეიძლება ითქვას, რომ მთავრობამ დაგეგმილ ტენდერებზე ინფორმაცია ბიზნესს სულაც მოაწოდა, ახლა ჯერი უკვე ბიზნესია მათზეა და ჩვენ მზადა ვართ მათი ხმა BMG-ს ეთერში მოვისმინოთ ყველა იმ თემაზე, რადგან საუბარი მიმდინარეობდა ინფრასტრუქტურის სამინისტროს მესვეურებთან. ამასობაში განათლების მინისტრი მიხეილ ბატიაშვილი, მაია მიმინოშვილის, თამარ სანიკიძის, გიორგი მაჩაბლისა და მანანა მიქაბერიძის შემსრულებლებს კონკურსის გზით არჩევს სულ 4 პოზიციაზე, რომელიც მე ჩამოვთვალე, 176 განაცხადი შევიდა. რაღაცა მეცოტავება ეხა.
საპრეზიდენტო საჯიშე ქართველებს როგორ მოხდა რომ სულ 176 მსურველი არის 4 ადგილზე. მე პირადად ძალიან მიკვირს. მოკლედ, უწყებაში ამ დროისთვის სიოების გადარჩევის პროცესი მიმდინარეობს, რის შემდეგაც შერჩეულ კანდიდატებთან ცხადია ჩატარდება გასაუბრება. მე ბევრს აღარ გავაგრძელებ, რადგან ძალიან საინტერესო კოლაჟი აქვს მომზადებული ჩვენს ძვირფას მარიამ ადამიანს, რომელიც დღეს თანაზამყვანის სტატუსით უკვე გვერდება ქალების ნარატივის სტუდიაში. მარიამს მივესალმები კიდევ ერთხელ, საქმიანი დილიდან მოყოლებული, იგი კვლავ ჩვენს გვერდით არის ამჯერად ქალების ნარატივის ფორმატში. მარიამ, გისმენთ კოლეგა. დიდმშვიდობა გიორგი, კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ პოლიტიკური მეცნიერებების დოქტორი და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის კვლევითი ინსტიტუტის ექსპერტი ნენო გაბელია 2018 წლის ნოემბრიდან იტალიაში საქართველოს ახალგაზრდა ელჩი იქნება. ნენო გაბელიას თქმით, მისი როგორც იტალიაში პირველი ახალგაზრდა ელჩის ამოცანა საქართველოს პოპულარიზაცია იქნება. ჩემი, როგორც იტალიაში საქართველოს პირველი ახალგაზრდა ელჩის მთავარი ამოცანა იმ კულტურული საგანმანათლებლო და სპორტული ღონისძიებების განხორციელება, რომელთა მიზანს საქართველოს პოპულარიზაცია წარმოადგენს, აცხადებს ნენო გაბელია. ასევე ცნობილი გახდა კიდევ ერთი მოხელე, რომელსაც პრემიერ-მინისტრზე მაღალი შემოსავალი აქვს, ეს სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტი ნინო ჩიქოვანია, რომლის წლიური შემოსავალიც 72.950 ლარია. 2018 წლის 20 სექტემბერს შევსებული ქონებრივი დეკლარაციის თანახმად, ნინო ჩიქოვანია 54 კვადრატული მეტრის ბინას ფლობს დედაქალაქში, რომელიც 2016 წელს 200.000 ლარად აქვს შეძენილი. ასევე მის საკუთრებაშია მიწის ნაკვეთი დედაქალაქში, წყნეთის სატყეო მეურნეობაში და ბულაჩაურში. ფლობს არასაცხოვრებელ ფართს და საცხოვრებელ სახლს სოფელ ხიმში, რაც შეეხება მის ფინანსურ მდგომარეობას, სხვადასხვა საბანკო ანგარიშს და ჯამში 13.919 ლარი და 53.830 ლარი უდევს. ტყავის ჩანთებისა და აქსესუარების ქართულმა ბრენდმა გეფერინმა კი ფეხსაცმლის ხაზის წარმოება დაიწყო. ამის შესახებ BMG-ს კომპანია გეფერინის დამფუძნებელმა ილია გეფერიძემ განუცხადა. მისი თქმით, კომპანია ქალისა და მამაკაცის ფეხსაცმელს გამოუშვებს, რაც მის საფირმო მაღაზიაში ოქტომბრის შუა რიცხვებიდან გამოჩნდება. ორი წელი ვეძებდით ინვესტორს, შევძელით ახალი პროექტების განხორციელება, დავიწყეთ ფეხსაცმლის წარმოება, გავაკეთეთ სხვადასხვა ვერსია და ოქტომბრის შუა რიცხვებში შევავსებთ უკვე მაღაზიებს, რაც შეეხება ექსპორტს. იქ სატესტო ნიმუშებს გავუშვებთ და შემდეგ მოთხოვნის მიხედვით ვიმოქმედებთ. ეს იქნება ქალისა და მამაკაცის ხაზი, რაც შეეხება უკვე საბავშვო ხაზს, მას ჯერჯერობით ვერ ვამატებთ, რადგან სპეციალური მანქანათ დანადგარებს საჭიროებს, განაცხადა ილია გეფერიძემ. არაოფიციალური მონაცემებით კი მსოფლიო მასშტაბით 9.5 მილიონამდე მიგრანტ ქალს გაუსადლის სამუშაო პირობებთან უწევს შეგუება. მათ არ აქვთ წვდომა სამედიცინო თუ სხვა სახის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან მომსახურებაზე. მათი შრომა ხშირ შემთხვევაში არალეგალურია და შესაბამისად სამუშაო პირობები არ რეგულირდება ამა თუ იმ ქვეყნის კანონმდებლობის მიხედვით. ამიტომაც ხშირად მათ უხილავ ქალებსაც ეძახიან. შრომითი მიგრაცია აქტუალურია საქართველოშიც. ქართველი შრომითი მიგრანტი ქალების საკითხი არაერთხელ გამხდარა აქტიური განხილვის საგანი, თუმცა მათ შრომით უფლებებს დღემდე არავინ იცავს. მათ შესახებ საკანონმდებლო დონეზე არავინ საუბრობს. სწორედ ამ პრობლემას ეხმიანება საზოგადოებრივი კამპანიის თანასწორობა გვჭირდება ფარგლებში მომზადებული ვიდეორგოლი, რომლის მიზანია ხაზი გაუსვას გენდერული თანასწორობის მნიშვნელობას საზოგადოების პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური განვითარებისათვის. რაც შეეხება საერთაშორისო სიახლეებს, გერმანიის შრომით ბაზარზე სკოლის მასწავლებლების რაოდენობა უპრეცედენტო მასშტაბით შემცირდა, რადგან დღეს მათი უმრავლესობა პენსიაზე გადის, ხოლო უნივერსიტეტში დასაქმებულებს არ სურთ მუშაობა სკოლებში. დეფიციტი ასევე გამოწვეულია მიგრაციითა და შობადობის ზრდითაც. შედეგად, მასწავლებელთა კატასტროფულად მცირე რაოდენობამ შესაძლოა განათლებაში სერიოზული პრობლემები გამოიწვიოს. ნაკლებობა ძირითადად დაწყებით და საშუალო კლასებში იგრძნობა და 40.000 თავისუფალ ვაკანსიას უტოლდება. როგორც გერმანიაში მასწავლებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი ნატალია მაურერი აცხადებს, ეს მაჩვენებელი ბოლო 30 წლის განმავლობაში ქვეყანაში ყველაზე კრიტიკულია. ახალი ზელანდიის პრემიერ-მინისტრი ჯასინა არენდი კი გაეროს გენერალური ანსამბლეის სხდომას ახალშობილთან ერთად დაესწრო. ნელსონ მანდელას მშვიდობის სამიზნე სიტყვით გამოსვლამდე ის ქალიშვილს ეთამაშა, არენდის სიტყვით გამოსვლისას კი ფოვს მისი პარტნიორი კარლ გეიფორდი უვლიდა. არენდმა ახალი ზელანდიის პრემიერ-მინისტრის პოსტი გასული წლის ოქტომბერში დაიკავა, ქალიშვილი კი მას მიმდინარე წლის ივნისში შეეძინა, ხოლო აგვისტოში სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებას დაუბრუნდა.
ასევე გეტყვით იმასაც, რომ ესპანეთში მაღაზიები მომხმარებლებს ასაცმლის მოზომვაში ფულს გამოართმევენ. ამის შესახებ გამოცემა Fashion United იუწყება. აღნიშნული გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღეს, რაც მომხმარებლებმა სპეციალურად დაიწყეს მაღაზიებში სიარული ასაცმლის მოსასინჯად. შემდეგ კი მას ინტერნეტის მეშვეობით ყიდულობდნენ. ამ ფაქტმა მაღაზიებში გაყიდვების მკვეთრი ვარდნა განაპირობა. ექსპერტები გადაწყვეტილებას დადებითად აფასებენ და ფიქრობენ, რომ ეს ნაბიჯი მცირე ბიზნეს მსხვილი ონლაინ კორპორაციებისაგან დაიცავს. ჯერჯერობით არ დასტურდება თუ როდის შევა ძალაში გადაწყვეტილება, თუმცა ესპანეთის ხელისუფლება მხარს უჭერს და იმედოვნებს, რომ სიახლე დაეხმარება ტანსაცმლის მაღაზიებს გაყიდვების გაზრდაში. დიდი მადლობა მარიამ ადამიანს, როგორც ყოველთვის მწყობრი და საინტერესო ამბისთვის. სწორედ საქმენდილის თემა მინდა გავაგრძელო. ძალიან კარგი სიუჟეტი მომამზადეთ საბას მზადებასთან დაკავშირებით დღეს. ფრანკფურტის წიგნის ფესტივალის მზადება კი ნამდვილად პიკს უახლოვდება. 70 ავტორს გერმანიაში კონკრეტული მიზეზით და მიზნით ელოდებიან, მათი ვინაობა ცნობილია. თუმცა წელს ფრანკფურტი კიდევ ერთი ლიტერატურული სამყაროსთვის გამორჩეული და მნიშვნელოვანი კონკურსის გამარჯვებულებსაც გაგვაცნობს. მე-16 საზეიმო ცერემონია სწორედ ფრანკფურტში შედგება და იქამდე TBC-მ საკონსულტაციო საბჭოს შექმნა დაჯილდოების ცერემონიალს, სხვა შორის ტევე პირველის მაყურებელი პირდაპირ ეთერში ხილავს და ვიდრე 12 ოქტომბერს საბას ლაურეატთა სახელებს და გვარებს კიდევ ერთხელ შეგახსენებდეთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვან ადამიანთან. სალომე მაკარიძესთან ვიწყებ საუბარს. სალომე, საბა და არტარია ჯგუფის ხელმძღვანელი გახლავთ. სალომე, გამარჯობა. გამარჯობა. საუბარი დავიწყეთ კიდე სამითი. მაინც მეგონა, რომ როგორც PMO კონსალტინგის პარტნიორს და მენეჯმენტ კონსალტინგში ერთ-ერთ ყველაზე პირადად ჩემთვის გამოცდილ ადამიანს გავესაუბრებოდი. თუმცა რამდენიმე დღეა სიახლეა შენს ცხოვრებაში. მაგრამ ეს არ არის სიახლე შენის კიდევ ერთი პროფესიისთვის, როგორც პროფესიონალი მწერალისთვის, მაგრამ მაინც ჩემი კითხვა. მენეჯმენტ კონსალტინგი თუ საბა და არტარია? ხო, ესეთი კითხვა, კარგი კითხვაა სხვათაშორის. გადაწყვეტილების მიხედვით ორივე გამოდის. კი, რეალურად ესე იცი რა არის, მე 2012 წლიდან დავიწყე უკვე საკუთარ ბიზნესში მოღვაწეობა, რაც ძალიან დიდ მიღწევად მიმაჩნია პროფესიულ ცხოვრებაში. და შევერთი PMO-ს, რომელშიც ყავს არაჩვეულებრივი პარტნიორები და ეს საკმაოდ წარმატებული ბიზნესია. და არც ვიფიქრებდი, რომ შეიძლება და ისე კორპორატულ სამყაროში დაუბრუნებულიყავი რაღაც ფორმით და რო არა საბა და არტარი, ანუ ეს შეთავაზება მივიღე და ალბათ ეს იყო ის ერთადერთი, რაზეც დათანხმდებოდი. რაზეც ხო, ანუ არც წარმომედგინა რამე სხვაზე თუ დავთანხმდებოდი, მაგრამ ეს იმდენად გრანდიოზული იყო. მე უბრალოდ უმსხვილეს პორტფელებს, პროექტებს მართავდი, ახორციელებდი და ასევე ქვეყნის ერთ-ერთი უმსხვილესი ბიზნეს ჯგუფის ალბათ მათთვის გამორჩეული ორი პროექტი, ანუ არტარეა და საბა ჩაიბარე. თუ შეიძლება როგორც ჯგუფის ხელმძღვანელმა აი ამ სტატუსით მითხრა მეტი ამ ორი მიმართულების შესახებ, კონკრეტული მისი პრიორიტეტები და გამოწვევები, რომელიც უკვე საკუთარი თავისთვის დასახული გაქვს, რა დაგხვდა და რის გაკეთებას გეგმავთ? ხო, ესეთი ჯგუფია, ესე იგი ერთ მხრივ არტარეა, მეორე მხრივ საბა და ამ ჯგუფს აერთიანებს დედა კომპანია, რომლის ხელმძღვანელიც ახლა მე ვარ, რომელმაც სტრატეგიული ხედვები უნდა შეიმუშაოს და რაღაც იდეალური სინერგიები, იმიტომ რომ ეს ორივე არტარეაც და საბაც ემსახურება ძალიან ერთმანეთთან ძალიან ახლოს მყოფ და ძალიან ღირებულ საქმეს, რა მე ესე ვხედავ, ანუ რაღაც ძალიან ძვირფას. ხო, ეს არის კულტურა, ლიტერატურა და ამ საკვების შექმნა და მიწოდება ადამიანებისთვის და თან ჩვენ ამ ყველაფერს უყურებთ არამხოლოდ როგორც მიმწოდებელი, არამედ ჩვენი ამოცანა რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩავრთოთ ამ საქმეში და მონაწილე გავხადოთ, ხო, როგორც საბაში, ისევე არტარეაში. რა დამხვდა? ანუ დამხვდა ძალიან ბევრი რაღაცა. საბას მხარეს 16 წლიანი ისტორია, შემდგარი, წარმატებული, აღმავალი და წელს უკვე ფრანკფურტში მიმავალი საზეიმო დაჯილდოების, რაც ხო ისეთი რამეა. სერიოზული გამოწვევა. ძალიან სერიოზული ამბავია. არტარეაშიც დამხვდა
ძალიან ბევრი მაყურებელი, ძალიან ბევრი ადამიანი, ვისაც უყვარს ეს არქი, უყვარს ეს პლატფორმა, ორივეგან დამხვდა ფანტასტიკური გუნდი, შემოქმედები, ასე შემდეგ და ანუ იმის მსაუბარი, რომ კიდე უფრო გავიზარდოთ და შემდეგ ეტაპზე გადავიდეთ. ვიცი, შენი საუბრიდან გამომდინარე, ყოველგვარი ზედმეტი კათინაურის გარეშე ბარაკალა თბილისის, რომ დონაცია მიმართულების, რომელიც აბსოლუტურად დაცლილია ბიზნესისგან, არც ერთ ეტაპზე არ შეუჩერები, არც აბას და არც არტარეას მიმართულებით. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე აქეთ რომ მოვდიოდი, ანუ როცა ძალიან მნიშვნელოვანია რა ღირებულებებს უერთდები. ცალკე უცილებლად. და აი თქვენ თავიდან რომ დამისვი ხო შენ შეკითხვა რომ ანუ იქით ბიზნესი, მენეჯმენტ კონსალტინგი თუ ეს ჩემთვის მაინც ორივე ერთ ღირებულებებზე დგას და რახან ანუ ღირებულებები ძალიან ძვირფასია და ამიტომ ვფიქრობ რომ ანუ სხვათაშორის ამ ჩვენ საუბარს ეხლა რადიო თბილისის მენენ, რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით რამდენიმე გამოძახილიც იყო, მინდა ყოველას მადლობა უთხრა. სალომე, საბა არ იყო შენთვის უცხო? ხო. უცხო არ იყო როგორც მონაწილისთვის. 2016-ში ყოველასთვის ცნობილი არის ჩვენის დებიუტი და მე ვნახე რომ ემზადებოდი შენთან საუბრისთვის, რომ ის მკითხველთა რჩეულიც იყო. იყო თუ არა სხვა რაიმე შეხება საბასთან პირადად სალომესი მანამდე? სხვა რაიმე არის შეხება არ მქონია. ეს ჩემი წიგნით რო გამოვიდა, მე ვფიქრობდი რომ გამოვიდა, მეგობრებმა მოისმეს, პრეზენტაცია იყო და მორჩა ყველაფერი ამით და პირველად შეხება მქონდა საბასთან, როცა რაღაცა ვორკშოპს ვატარებდი, შესვენების დროს შევედი Facebook-ში და ვნახე რომ ვიღაცა რაღაცას მიილოცავს და არც ვიცოდი რას მიილოცავს. არც ვიცოდი. ანუ ნომინაცია, ანუ ნომინაცია ნომინანტი. ხო, ამას მილოცავდნენ, ხო, როცა ნომინ და ანუ ჩემთვის ეს იყო რაღაც საოცარი სურპრიზი. მანამდე დაამჯეროდა საბასი და აი ჩემთვის იმდენად სურპრიზი იყო ეს, იმდენად არ მეგონა რომ საერთოდ რამე შეიძლება და ამ წიგს მიეღო, რომ კარგად მივხვდი სინამდვილეში რომ ეს ძალიან გამჭირვალე და ისეთი პროცესებია რა. გამჭირვალე და ზაზაბზიანძის რეცენზიის გარდა მე ციგნზე ამოვიკითხე პაკოს და მის უსაზღრო სინათლის გარეშე ეს ციგნი არ იქნებოდა. ეს ყოველთვის ჩვენთვის უსაყვარლეს პაკოს იმონიშვილზეა საუბარი. პაკო ჩემი მეგობარი იყო ძალიან ახლო და ანუ ფაქტად პაკომ გააკეთა რედაქტირება, პირველი დონის რედაქტირება ამ ციგნის, აი სანამ ცოცხალი იყო რა და მე რაღაც ხო. შენს პირობებში, სალომე, თუ დაგხვდა გადაწყვეტილება, მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც უკავშირდება საკონსულტაციო საბჭოს შექმნას საბას ქვეშ. მე მინდა ინსტიტუციის შესახებ უფრო მეტი მითხრა, იმიტომ რომ ყველაფერი დანარჩენ ჩვენ მაყურებელ სიუჟეტში უკვე მოუყევით. რა დანიშნულება აქვს ამ ბორდს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნებებისგან შედგებიან? ეს ჩემთვის უფრო მეტია ვიდრე საკონსულტაციო, ეს არის ერთგვარად ზრუნველთაც, პარტნიორთა, აი რაღაცა ყველაფრის გაერთიანებაა. მე მგონი არ შემშლია. ნამდვილად. ანუ ჩვენ ამას უყურებთ როგორც პარტნიორთა, შეგვიძლია ვთქვა თანადამფუძნებელთა საბჭოსაც, ანუ ესე ვუყურებთ. და რატო გაკეთა ეს? იმიტომ რომ საბა უკვე ამდენწლიანი ისტორია აქვს, ეს უკვე აღარ არის დაუშვათ დიდი ხანი აღარ არის რაღაც ერთი ჯგუფის სიკეთე, ასე ვთქვათ რა, და რაღაც მომენტში გადაწყდა რომ ეს არის უფრო მასშტაბიანი, უფრო ეროვნული. ეს არის უფრო მეტი ვიდრე TBC-ის მიერ დაორგანიზებული 15 წლის განმავლობაში. ნამდვილად, ანუ გახდა, თავისით გახდა უფრო მეტი და ამიტომ ჩვენ პარტნიორთა საბჭოში, აი თანადამფუძნებლებად ფაქტიურად, ხო, ესე შეგვიძლია ვთქვა, მოუწევთ ეს ეროვნული მასშტაბის ინსტიტუტები, რომ ამ საქმეს კიდევ უფრო ეროვნული მასშტაბი მივცეთ და ინსტიტუციონალურად გავაძლიეროთ და ინტელექტუალურად გავაძლიეროთ, ანუ ერთად გავაკეთოთ მეტი. საბჭოს ჩართულობით, იმ მენეჯმენტით, რომელიც დაგვთა, ეხლა უკვე სალომეთი, როგორ მიდის მზადება ფრანკფურტისთვის, რომელსაც არ ვიცი რამდენი წელია ველით თან იმ მასშტაბით, რომელიც წელს მოხდება, აი ჯამში როგორ მიდის მზადება სალომეთი?
ესე იგი დიდი ამბავია. ძალიან მოგეხსენებათ. Ну, თვითონ საბას გუნდი თავისი, რომელსაც თავისი დირექტორი ყავს, ცალკე და მთელი გუნდი. ფაქტობრივად ხა რაღაც 24 საათიან რეჟიმზე ვართ ყველანი გადასულები. ისე როგორც ბევრი სხვა ინსტიტუცია საქართველოში. ვინც კი ჩართულია ფრანკფურტის თემაში და ყველა არ ვიცი, კერძო სექტორი და რაც თავარი სახელმწიფო სტრუქტურებიც უამრავი ჩართულია. ნამდვილად. და რა ვიცი, მე ძალიან დიდ ზეიმსველი, დიდ ზეიმს, აი ისე same ყველას რო გაგვეხარდება ადამიანებს ვინც მონაწილეობას მიიღებს და არანაკლებ ნიშოვანი ადამიანებს ვინც შეიძლება იქ არ იყოს მაგრამ ვინც ამას ნახავს ანუ რაღაც სიამაყესველი და აი ეგეთ მეგონი ამ სიამაყეს ყველანი ჩვენ პირველი საშუალებით დავთქვევით უახლოეს მომავალში მე წარმატება მინდა გისურვო ახალ გამოწვევაში და დარწმუნებული ვარ რომ ფრანკფურტის წარმატებით ჩატარების შემდეგ ჩვენ კიდევ ერთხელ შევხვდებით ამ სტუდიაში ოღონდ მე და მიტოვე უკვე ეს სიურპრიზად აქ PM-ზე გავაკეთებთ უფრო აქცენტს თუ საბა არტარიას ჯგუფის ხელმძღვანელის რა თქმა უნდა ამ ეტაპზე ასე საბა არტარიას ჯგუფის ხელმძღვანელი სალომე მაკარიძე დიდი მადლობა სალომე მომზადებისთვის ამით ვასრულებთ ჩვენს გადაცემას ჩვენ შევხვდებით დილით ხვალ 805 წუთი აკლია დაელოდეთ PMG-ს და საქმიან დილას სადია ტევე პიროლზე და ტევე პიროლი კიდევ ერთხელ ვამბობ რომ იქნება ფრანკფურტის ფესტივალის ექსკლუზიური წარმოდგენი და პირდაპირ გადასცემს მას სატელევიზიო ეთერში. შაბათდროებით.